დრამა, კომედია, დეტექტივი. ათასნაირ ფილმს გვთავაზობს დღეს კინობაზარი. ჩვენ თამამად ვირჩევთ განწყობის შესაფერის და იმით ვიმუხტებით, რაც იმ წუთას გჭირდება. რეჟისორები თუ პროდიუსერები ძალღონეს და ბიუჯეტს ვარსკვლავთ და ანსამბლს არიშურებენ, რომ მათი ფილმები მივიღოთ და შევიყვაროთ, თუმცა ხშირად ერთმსახიობიანი ფილმი ბევრად დიდ გავლენას ახდენს ჩვენზე და მეხსიერებიდანაც არიშლება. როგორ მოიქცეოდით თქვენ იმ შემთხვევაში, თუ შემთხვევით ქუჩაში სატელეფონო ზარს გაიგებდით? ალბათ ინსტინქტურად უპასუხებდით ზუსტად ისევე, როგორც ეს კოლინ ფარელის გმირმა გააკეთა. ახალგაზრდა ბროკერი გაუგებრობაში მოხვდა და საშინელ თამაშში ჩაება. მხოლოდ დაკიდე ორმილი და შენ მოკვდები. ემუქრება უცნობი თანამოსაუბრე შიფერც და ჩვენს თვალწინ დინამიური და დრამატურგიულად უზადოდ განწყობილი ფილმი იწყება. ჯიმ კერი, უილ სმიტი, ტონი კერტისი, მელ გიბსონი. ვინ აღარ დატესტა ამ როლზე რეჟისორმა? კარგად ესმოდა, რომ ეს ერთი მსახიობის ფილმი იყო და წარმატებაც მხოლოდ და მხოლოდ მსახიობზე იყო დამოკიდებული. და ბოლოს ისიც, კოლინ ფარელი გამოჩნდა. გამოჩნდა საჭირო დროს. არც პროდიუსერს, არც რეჟისორს, არც ადაპტირებული სცენარის ავტორს მოფიქრებული არ ჰქონდათ მიზეზი, რატომ არ შეეძლო ჯიხურის დატოვება მთავარ გმირს. ამბობენ, რომ ამ ქარგაზე ჯერ კიდევ 1960 წელს ფიქრობდა სცენარის ავტორი ლარი კოენი ჰიჩკოკთან ერთად. და როდესაც შუმახერთან ერთად ფილმს ხელი მოკიდა, გამალებული ფიქრობდა მიზეზზეო. და აი, სტუდიაში კოლინ ფარელი შემოდის. დგება სცენაზე და ცალ ხელში ყურმილით თან თავის რეპლიკას ამბობს და თან შეცვლილი ხმით პასუხობს. მე შენ მიზანში მყავხარ ამოღებული. ევრიკა. ალბათ ყველამ ერთდროულად გაიფიქრა. სნაიპერი. დაბა, ვის დაუთმობდა ამის შემდეგ ფარელი როლს? კოენმა სცენარზე მუშაობა დაამთავრა, ხოლო თავად ფილმის გადაღება 12 დღეში მორჩა. აქედან 11 დღე ჯიხურში და მხოლოდ 1 დღე გარე სცენებისთვის. ფარელი სატელეფონო ჯიხურში ნამდვილად ელაპარაკებოდა ასისტენტს და ყველა სცენა ერთ დუბლშია გადაღებული, რასაც ვერ ვიტყვით კიფერ საზერლენძე, რომელიც მანიაკი სნაიპერის როლს ასრულებს და ფილმში მხოლოდ 2 წუთით ჩნდება. კიფერმა რეჟისორი ბევრი აწოლა, თუმცა შედეგი მაინც დადო და ყველაფერი იდეალურად დასრულდა. 12 მილიონიან ბიუჯეტიანმა ფილმმა მოგება მხოლოდ ამერიკაში 46 მილიონი მოიტანა, ხოლო მსოფლიოში 140 მილიონამდე ავიდა. უკიდეგანო ოკეანე, მშვიდი პლაჟი, ალერსიანი მზე. ყველაფერი იმისთვის, რომ სერფინგით ისიამოვნო. და დღეც ასე დაიწყო ჰამბე კოლიეც სერას ფილმში რიფები. ახალგაზრდა სპორტსმენი საკუთარი თავითა და ლაჟვარდოვანი ტალღებით უნდა დამტკბარიყო, თუმცა ცოტა ხანში პირისპირ ჩება გიგანტურ ზვიგენთან და მისი ხსნა ქვიშის რიფია. ადამიანის ნება გაუმკლავდეს ბუნებას იმედი და წარმოუდგენელი ნაბიჯები იმისთვის, რომ სიცოცხლე გააგრძელოს. ეს ყველაფერი 87 წუთში გადმოგცა კალიფორნიელმა ბლეიკ ლაივლმა. 2014 წელს ფილმის სცენარი სისხლიან სიაში შეიტანეს კინოკრიტიკოსებმა, როგორც ერთ-ერთი საუკეთესო სცენარი, რომელსაც შესაბამისი რეალიზება არ უწერია. თუმცა ლუის ლატერიემ ხმამაღლა განაცხადა: მე დავამცხრევ ჩარჩოსო და პროექტს ხელიც მოკიდა. მერე როგორც ხდება შემოქმედებით ჯგუფთან უთანხმოება მოუვიდა. პროდიუსერებს იმაზე ორჯერ მეტი ბიუჯეტი მოსთხოვა, ვიდრე გათვალისწინებული იყო და უკმაყოფილომაც დატოვა პროექტი. სცენარი კვლავ თაროზე შემორჩა და არც გახსენდებოდა არავის, რომ არა კოლიეტ სერა. რობერტ ზემეკისის ფილმი Cast Away წარმატებული აღმოჩნდა სერიიდან რობინზონის ეკრანიზაცია. ავიაკატასტროფას ინჟინერი ჩაკ ნოლანი სასწაულებრივად გადაურჩა და დაუსახლებელ კუნძულზე მოხვდება. ყოველი დღე ბრძოლაა გადარჩენისთვის. ყოველი წუთი ფიქრი იმაზე, რომ ადამიანები ხშირად უაზროდ ფლანგავთ დროს. ტომ ჰენქსის სიამოვნებით დათანხმდა საპასუხისმგებლო როლს და აღიარებაც მოუტანა ფილმს. თუმცა წვალების გარეშე არაფერი გამოდის და მხოლოდ იმიტომ,
რომ ჰენკს 20 კილოგრამი დაეკლო და თმა შესთხელებოდა, გადამღებმა ჯგუფმა ერთ წლიანი პაუზა აიღო. ზემეკისი ამ ერთი წლის განმავლობაში უკმა არ ყოფილა. ექვს თვეში მან ფილმი „რას მალავს ტყუილი“ გადაიღო და მონტაჟიც კი მოასწრო. რაც შეეხება მსახიობს, ჰენკსი 6 თვის განმავლობაში ჩაიკეტა ბევერლი ჰილსში თავის ვილაში და იქ მარტომ განაგრძო როლზე მუშაობა. ალან სილვესტერმა 103-წუთიანი ფილმისთვის მხოლოდ 15 წუთის მუსიკა დაწერა. დანარჩენი დრო სიჩუმით სავსეა. რატომ აირჩია ეს გზა პროდიუსერმა, არავინ იცის, თუმცა ფაქტი უდაოა. ფილმმა საუკეთესო ხმის ნომინაციაში ოქროს გლობუსი აიღო. რაც შეეხება ჰენკსს, ბურთის მოხატვა ფილმში თურმე მისი იდეა ყოფილა, რომლის ყიდვა გამართვაში სტუდიამ $18,400 დახარჯა. ასევე მსახიობის დაჟინებული მოთხოვნით არ გაიხსნა ფილმში „იდუმალი ყუთი“, რაზეც პასუხის გაცემა შემდეგ რეჟისორს მოუწია ჟურნალისტების წინაშე და კითხვაზე „რაიდო ყუთში“ ზემეკისმა მშვიდად უპასუხა: „წყალგამძლე ტელეფონი, რომელიც მზის ბატარეებზე მუშაობს“. და ბოლოს, მრავალგზის აღიარებული ჰენკსი ამერიკის კინოგილდიამ კიდევ ერთხელ დააჯილდოვა ფილმის შემდეგ და როდესაც მსახიობის სცენაზე ავიდა, დორსის ცნობილი სიმღერის ერთადერთი ფრაზა თქვა: „Light my fire“. ფილმის მთავარი გმირი პოლი ერახში იბრძვის. ბრძოლაში ერთ-ერთი შეჯახებისას იგი გონს კარგავს და გმირს ვიწრო და ბნელ ადგილას ეღვიძება. ცოტა ხანში ის აღმოაჩენს, რომ კუბოში წავს. ესპანელი როდრიგო კორტესის ბიოგრაფიაში 19 სცენარია, 2 მუსიკალური კომპოზიცია, 11 კინოროლი და 9 ფილმი. თუმცა ფილმების ჩამონათვალში განსაკუთრებული ადგილი 2010 წელს გადაღებულ ფილმს „Buried“ უკავია. ფილმის წარმოება სულ რაღაც 2 მილიონი დაჭდა. აქედან ყველაზე მეტი პოსტპროდაქშენში დაიხარჯა და დეკორაციამაც, რომელიც 7 კუბოს დამზადებისგან შედგებოდა, თანხის 20% წაიღო. ხოლო მოგებამ 20 მილიონამდე შეადგინა და კიდევ ერთხელ თვალსაჩინო გახადა, რომ ამ საქმეში თავარი კრეატივია და ძვირიანი ყოველთვის ხარისხიანს არნიშნავს. მოკლედ, სცენარის წაკითხვის შემდეგ კორტესმა პირდაპირ მოითხოვა წარმოშობით ირლანდიელ მსახიობთან, რაიან რეონოლდსთან შეხვედრა და ერთდღიანი მოლაპარაკების შემდეგ შესანიშნავმა დუეტმა 17 დღეში ფილმის გადაღება დაასრულა. ორიათას 12 წელს რეჟისორმა ენგლ ლიმ დაუჯერებელი დაგვაჯერა და ფილმი „პის ცხოვრება“ გადაიღო. პი ზოოპარკის მეპატრონის ვაჟია. წყნარი ოკეანის გადაცურვისას გემი, რომელზეც ბიჭი მშობლებთან და ზოოპარკის ცხოველებთან ერთად იმყოფება, შტორმში მოყვება. ის ერთ ნავში აფთართან, ზებრასთან, გორილასთან და ვეფხვთან ერთად აღმოჩნდება და იწყება საინტერესო ამბების კასკადი. ფილმი იან მარტანის ამავე სახელწოდების წიგნის მიხედვითაა გადაღებული, თუმცა როგორც შემდეგ მწერალი ამბობდა, თავადაც უსესხებია იდეები ბრაზილიელი მწერლის, მოასირა სკარლის წიგნიდან „მაქსი და კატები“. კასტინგი, რომელსაც იან გლი და მისი ჯგუფი ატარებდა, თავარი გმირის ასარჩევად 6 თვე გაგრძელდა და 4000-მდე ბიჭი მონაწილეობდა. რეჟისორის ყურადღება საგულშემატკივროდ მისულმა სურათ ჩარმმა მიიპყრო. ბიჭი ძმას მიყოლოდა კასტინგზე და შესვენების დროს თურმე ისე ელაპარაკებოდა ეზოში მიუსაფარკატას, რომ შემოქმედებითმა ჯგუფმა კასტინგი დასრულებულად გამოაცხადა. გადაღების დროს სურაჩთან კონსულტანტი სტივენ კალხენი მუშაობდა. სტივენი თავად იყო კატასტროფის მსხვერპლი და ზღვაში 78 დღე გაატარა, თუმცა ადამიანებთან და არაცხოველებთან ერთად. სურაჩ ჩარმი ნიჭიერი მოწაფე გამოდგა და ყველაფერს მარტივად გაართვა თავი. რაც შეეხება ცხოველების სცენას, ფილმში მხოლოდ ერთადერთი სცენაა ნატურალური, სადაც ვეფხვი ოკეანეში ცურავს. სხვა დანარჩენი კი კომპიუტერული გრაფიკისა და სპეცეფექტების საქმეა. საუკეთესო რეჟისორი, საუკეთესო ოპერატორის ნამუშევარი, საუკეთესო ვიზუალი და საუკეთესო საუნდტრეკი. ფილმმა 2013 წელს 4 ნომინაციაში აიღო ოსკარი და კიდევ ერთხელ დაამტკიცა: კინო ეს მთელი ცხოვრებაა.